Την ξαναδεί τα βίντεο του Σούπα Σουίλ, στο Ρομπέλ τη Τσάρη, του Ενισέμπεγκη του Μάργα, ο Ριώα τον Τάβιτ. Όχι, σαν λέμε. Άλλο παγκάτα, τι μα πούνε, τέλο που σου ήταν, μου βρούμε τα βίντεο σκότα. Αν μπορούμε πακτή τα, η πακτή με το Ρομπέλ θα μα την ουτζγόντα, σε σου γκάντ χάδεμπι, τη ουσία τα μένει, τα καβεμπι, τη μάνα μπτε, τσέμπι, ζάρεμπι, τα σε σέντε γράστα, εγώ ψάχνω το κανένα. Ψάχνω εγώ, σα είναι μου σγάω σοβαστά. Ακ, σαν πολιτικού τα σαμαρτλέ, σε πα σε βασγάω και τέτοιο. Ακ, ζνέο βρίδο, μοραλούρ. Σπεροσία, γανσαχίλου ελίες, είμαι τον πρόμ, χέλη σου πλευα ρόμελιτς, άσε ήξεβα, τα άμντον έμδια, δεγραδιρεύουλη, ρόμ πύρδα πύρδα γίατ, σας γοντοεύεις, έρθει να τσελείς, με ώρα να πήλζε, να τσελείζε, σκοτ, μη ξεβάς, σε τζάχεβας, αγκαριστόρεβας, άμας άμντον έζε, αχάλισεψ, τα έσχλεβα, άρα, αλλά τσαλκεύουλ γαμονατκό εμπίσ, საფუძველზე ან ჩვენ რომ შტაბეჭდილება გვაქვს შეება რომ ა აბახო ეს ნომრები და ეს მისამართები და ეს ყველაფერი საიდან ვიღაცები და შემ არა პარტიის უმაღლესი ორგანო პოლიტიკური საბჭო შეიკრიბეთო და დავადგინეთო გადავწყვიტეთო რომ ჩვენ შევქმნითო იმ ხალხის სიებს ვისაც მე მოქალაქეები თავად გასცემენ საკადრით პასუხს იცით ან დონეზე შეშინებული დაუძლურებული და სახიფათო ხელისუფლება ხო, ამ ქვეყანაში ცოტაჯერ მახსენდება. კი, ყოფილა ხელისუფლებები, რომლებსაც უფსკრულში გადაუჩეხია ეს ქვეყანა. ხო, გონი ყველა რეკორდის მოხსნა აქვს გადაწყვეტილი. ამბობენ ოცნების წევრები და ხარდამჭერები, რომ ანუ ჩვენ არ ვართ ნივით განსხვავდებით ნაცემისგან, რომ მოძალა და რეჟიმი არ ვარ და ასე შემდეგ და არ დარჩა კიდევ განსხვავება იმ წინა ხელისუფლებასთან. იცით, ვესულ იმას ვამბობ, რომ ძალიან ცოტაა საჭირო იმისთვის, რომ ნაციონალებზე ნაკლები მოძალადე იყო. Ხო, მოძალადე იმაზე მეტი და ამაზე ნაკლები არ არსებობს. ისე როგორც ქურდი არ არსებობს ნემსის და აკლემის. და როდესაც ხელისუფლება და ეს ხალხი ამ დონეზე იყენებს მოქალაქეებს, რომლებიც მათ კონტროლქვეშ არიან, რომ პირადი ანგარიშორება წავიდეს, იცით ეს რაღაცა ახალი კი არ არის. ამათი უბედურება ერთი ეგეცაა, რომ ვერაფერი ახალი მათ შორის ცუდის კეთებაში ვერ შემოგთავაზეს. უბრალოდ იმ ცუდს კიდევ უფრო ცუდად და არასწორად და არ ვიცი ყველაზე კანონის და ზნეობის დარღვევით აკეთებენ. კი, ნაციონალების დროს იმ დემონსტრაციებიდან ქვემოთ ჩასული ხალხი რუსთაველზე, ცოტა ბაღისკენ და კონვერსის მოედისკენ. კი, იქ ხდებოდა უბედურებები. ხდებოდა ის გადაცმული ხალხი პოლიციელების ყანაერად თუ ზონდერებით, არ ვიცი ვინ უბედურება და ასეთ რამეებს აკეთებდნენ. ამ ეს ამათ გააგრძელეს ეგეც, ანუ მიტინგების და დემონსტრაციების პერიფერიებზე და იქით გასულ ხალხზე თავდასხმები და ეს საშინელი მიმართულება, ყოვლად უკადრებელი მიმართულება, რომელსაც სისხლის სამართლებრივად პასუხი აუცილებლად მოეკითხება ამის ჩამდენს. მორალურ ზნეობრივად გაკიცხვა უკვე სახეზეა და საზოგადოებაში არის საყოველთაო აღშფოთება. მათ შორის იმ ხალხის მიმართ, ვისაც ოცნების მიმართ სხვა თვალსაზრისით სიმპათიები აქვს. მაგრამ ეს სადამდე აიყვანეს, რომ ესე იგი პოლიტბიურო შევიკრიბეთო და ხალხის წრების სიას ჩვენ შევადგენთო, გადავცემთ ჭეშმარიტ მოქალაქეებს, რომლებიც ესე იგი იცავენ თურმე რაღაცა ღირებულებებს და ისინი მოკითხავენ ამას პასუხს. იცით, მე რაც ვიცი, არ ვარ ახლა მაგდარგის სპეციალისტი და ძალიან სიღრმეებში არასდროს შემისწავლია, მაგრამ საკმარისი ვიცი, რომ თქვა, რომ აი საბჭოთა პერიოდში 30-იან წლებში და მაშინ არ ხდებოდა ასე, მაშინაც კი ის აი ეს პროლეტარიატის დიქტატურის ხელისუფლება რაღაცებით ფუთავდა ამ ამბებს. რაი პროკურატურამ გამოავლინა ანონიმკების საფუძველზე ხდებოდა, მაგრამ სამართალდამცავი სისტემის მეშვეობით ხდებოდა რაღაცეები, ვიღაცის გაცინბირება, ვიღაცის გაქრობა და ათასი უბედურება კიდე. და აქ ამათ პირდაპირ და ღია თქვესო, ხო, ჩვენ ამას გავაკეთებთ. ნახა, მოვდივარ ევროპის დღის საპატივსაცემოდ გამართული ღონისძიებიდან. ევროკავშირის ელჩმა გამართა ეს ღონისძიება და ხო ვიჯექი იქ აი უკიდურესად გაწმილებული იმითი რომ ესე იგი ევროკავშირში მოვდივართ ევროპა გვინდაო ასეო ისეო და არც ერთი წარმომადგენელი პოლიტიკური რა ვიცი ხელისუფლების პარლამენტის მთავრობა იქ არ იყო რამდენიმე საჯარო მოხელე და დანარჩენი ცარიელის კამები და ეს იმ დროს, როდესაც ესოდენ ახლოა ეს ამოცანა.
ძალიან სერიოზულად და ყურადღებით თვალსაცადებს და ძალიან მნიშვნელოვან მესიჯებსაც უგზავნით საერთაშორისო საზოგადოებასაც და ჩვენს ხალხსაც, რომ ამ დონემდე მისული ხელისუფალი არის საშიში, მაგრამ საშიში ნიშნავს არა იმას, რომ უნდა შეგვეშინდეს, არამედ იმას, რომ ჭკუით უნდა მიმოქმედოთ. Та провоцирების საშუალება არ უნდა მივცეთ მათ იმისი, რისკენაც უბიძგებენ ხალხს. იმიტომ რომ ამას რო გააკეთებენ ასე ღიად და ასე ცინიკურად, ეს რაზეა გათვლილი, რომ ამით ვინმე შეეშინდება კი არა, მათ ახლა იმდენი მაინც იცია, რომ ქართველებს ამით ზოგადად რავიც ასეთ ხალხს. იმიტომ რომ გაგვაბრაზონ. იმიტომ რომ საღი აზრიდან გადაგვიყვანონ, იმიტომ რომ არის რაღაცები მოუთმენელი რო ქვია, აუტანელი რომ ქვია. Да, ხო თქვა, არჩევნებამდე მინდა მე აქ რაღაცა მოვაგვარო. უნდა ივანიშვილს არჩევნებამდე ქუჩა მოიგოს, ანუ ქუჩაში ხალხის გამოსვლის სურვილი და საშუალება აღარავის კონდეს. ეს ასე მოხდება თქვენი აზრით? ვერ მოხდება ეს ასე. რა თქმა უნდა, ვერ მოხდება ეს ასე. მან საბედისერო შეცდომები დაუშვა. ახლა ასეთ ვითარებაში ჩაყენებული ხალხი, ხო, ამიტომა სახიფათო, ამიტომ რისი თქვა მინდა, რომ არა ესენი არაფერს გამკეთებლები არიან, უგეშინიათ არაფერი, არა, რეალობას უნდა გავუსოროთ თვალი. აი ამეებს კადრულობენ, კიდემ მეც იკადრებენ. უბრალოდ ვერ აცნობიერებენ იმას, რომ მილიონები ვართ ის ადამიანები, ვისთვისაც ეს საკითხი, რუსეთში ცხოვრება თუ თავისუფალ სამყაროსთან ერთად ცხოვრება, ეს არის ყოფნა არ ყოფნის საკითხი, ღირსების საკითხი, ეს არის სოფხედველობის საკითხი, იდეების საკითხი. მათთვის რაღაცა საძალაუფლებოს კამები კი არ გვაინტერესებს და იმიტომ კი არ ვართ როგორც ისინი არის მორჩილი 93 კაცი, მიაჭირა ხელი, ახლა ამაღამ რამე რომ მოხდეს და ბიძინამ დილით გაიღვიძოს და თქვას, რომ აღარ მინდა ეს კანონიო, წავლენ და 93 მიაჭერს ხელს უკუღმა. ეს ხალხი ვინც ქუჩაშია თუ ვინც ევროპისკენ თავისუფლებისკენ მივისწრაფით, ჩვენი ტყუის შეცვლა, შეტრიალება, ვერ ჩიშით, ვერც რაღაცა, არ ვიცი, შეპირებებით, მოსყიდვით, არ ვიცი, ათასი სხვა იმ არსენალით, რაც მათ ხელშია, არ გამოვა ეს. რაც არ უნდა ის ჩაიდინონ ჯამში, ეს არ გამოვა. უბრალოდ ის ევროპელებიც ჩვენ ძალიან ისე მკაფიოდ და ღიად გვეუბნებიან ამ ამბავს, რომ გავიგეთ ხალხის, ასე ვთქვათ, სურვილი ევროპისკენ სვლის. მაგრამ ამავე ხალხმა, ხო, უნდა თავის სიტყვა თქვას. საპროტესტო აქციაზე, საპროტესტო აქციაზე. არჩევნებში, არჩევნებზე. და ახლა გაუბრაზდით და მერე არჩევნებზე დაგვეზარა წასვლა, არც ერთი პარტია არ მომწონს, ავიცი აბა როგორ იქნება და რაც გინდა ის ყოფილა და ასე შემდეგ. ხო, ის ხალხი ევროპა გვიყურებს, ხო, აგერ არის ღიაა კარი, გელოდებით, გეხმარებით, 12 რეკომენდაცია მოგეთ, 9 მოგეცით, თქვენი იმითი პასუხისგებლობითაც გააკეთეთ ევროპული საქმე. ამ ევროპულ საქმეს დღეს ქვია პრინციპული და მტკიცე პროტესტი იმის გათვალისწინებით, რომ პროვოკაციას არ უნდა წამოეღოთ ხელისუფლების და ეს გათვლილი იმაზე, რომ გაგვაგიჟოს და გაგვაბრაზოს და ჭკუიდან გადაგვიყვანოს და რაღაცეები მე თვითონ ჩაიდინოს და აქეთ დაგაბრალოს, ხო, ამ მიმართულებით არის საჭირო სიფრთხილე. მაგრამ ამასობაში ისე ლელოს ძალიან მტკიცე პოზიცია. ეს თუ მივიდა სამხრეთ დაპირისპირებაში, ვინ იქნება პასუხისგებელი? პასუხისგებელი ასეთ თვითარებაში ყოველთვის არის სახელმწიფო, ხელისუფლება, მაგრამ ამასობაში დაზარალებული ყოველთვის არის ხალხი. იმიტომ რომ პასუხისგებელი რო ხელისუფლებაა და იმან თუ დაგწია უკან და ეკონომიკა უბედურებაში ჩაგვივარდა და სიღარიბე და არ ვიცი განუკითხაობა და ასე შემდეგ, სანამ იმ ჭრილობებს მოვიშუშებთ, ხო, ის პასუხისგებლიანი ხალხი, ვისაც პასუხისგებლობა ეკისრება, დაეკისრება პასუხისგებლობა, მაგრამ ამით საქართველოს მოქალაქეებს რა, შელახულ იმიჯს და ავტორიტეტს რა. თუ მოქალაქეებმა რა უნდა ქნან ამის საპასუხო? მოქალაქეები აკეთებენ იმას, რაც შეიძლება გააკეთოს მოქალაქემ. იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში მოქალაქეები აჩვენებენ სწორედ მოქალაქეობრივ პასუხისგებლობას და მოქალაქეობრივ აქტიურობას. ჩვენ გჭირდება ახლა ძალიან კაფიოდ ორი თვალით ყურება მოვლენებისადმი. არის მიმდინარე მოვლენები, სადაც
აუცილებელია მტკიცე პოზიციონირება, ეს კუჩაში გამოსულით იქნება, პარლამენტში ბრძოლით იქნება, მედიაში, არ ვიცი, ადამიანთან ურთიერთობით, მაგრამ მეორე, ეს არის უკვე საარჩევნო ხედვა. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, უნდა ჩამოყალიბდეთ ამაში, რომ არჩევნები ძალიან ახლოს არის. ამიტომ წამოიწეს ამათ ეს უბედურება. იმიტომ რომ იციან, რომ არჩევნებში ისინი მარცხდებიან. ანუ თუ ვითარება არჩევნებამდე ასე მივიდოდა. ეს არის მიზეზი, ეხა პროდიუსერმა გამახსენა თქვენი ძველი ნათქვამი, რომ ბიზნესმენი მიდიოდა პირველად პოლიტიკიდან, დაგვიბარა რომ ამერიკელები არ გააბრაზოთ და ამერიკელებთან კარგი ურთიერთობა შეინარჩუნოთ და რა შეიცვალა ეხლა ამ ხნის განმავლობაში? ის თავს როგორ გონდა? თემას შეეხეთ ისე ბიზნოლოგიას, მაგრამ ფილოსოფიას გავყვეთ ვაგამბოს. მე მგონი ის შეეშალა, რომ სასტიკი მარცხი იწვნია ყველა ფრონტზე, რაც მას წარმოედგინა, რომ ესე იგი რაღაცა ახალი ტიპის სისტემას შექმნიდა, რომელსაც ფასადი ჰქონდა საკმარისად დემოკრატიული, რომ ამერიკას და ევროპას ტაში დაეკრა და შინაარსი ექნებოდა საკმარისად ტოტალიტარული რუსული, რომ ხელისუფლების ძალაუფლების სადავეები სულ ხელში ქონოდა და მარიონეტებად ემოძრავებინა ხალხი, ეგონა რომ ეს გამოვიდოდა. არ გამოვიდა. ეს დაინახა ხალხმაც შიგნით, დაინახა გარედანაც. და როგორც კი წამოვიდა კრიტიკა და დაინახა, რომ ვაიმე, შესაძლოა ხელისუფლება შეიცვალოს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ვერ გავართვით თავი, ვერც ეკონომიკა ავაყვავე, ვერც საზოგადოებას დავარწმუნე, რომ უნდა გამომყვეს ყველა, იმიტომ რომ სად გამოყვე? ამ ტიპის პროკურატურაში გამოყვე, ამ ტიპის სასამართლოში გამოყვე, ამ ტიპის თვითმმართველობაში, ამ ტიპის ბიზნესში, ამ ტიპის კორუფციაში ვერ გამოყვები. ასეთებში ვიყავით მაშინ და ვიქნებოდით იქა და დღემდე იქნებოდა, რა ვიცი, წინა ხელისუფლება იმის წინა და კიდე იმის წინა. ანუ ეს რო შეეშალა და ეს რო დაინახა, რომ ესე იგი ვერ მოახერხა მოტყუება გძელვადიანში ყველასი და თვითონაც თავში ვერ და არ აღმოაჩინა ეს ამბი, ხო, მერე და მერე ნელ-ნელა წავედი. მეორეთ მოსვლა ეს იყო რა თქმა უნდა უზარმაზარი ტრაგედია მისთვის, იმიტომ რომ დაჭირდა მოსვლა მეორეთ, ანუ ვაიმე, ცუდათაა საქმე, და მესამე მოსვლა უკვე ტრაგედიის კვადრატში და კუბში. ამიტომ პერსონალურად არის იმ ვითარებაში, რაშიც არის. არის აქ რუსული ფაქტორი, რა თქმა უნდა არის. რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ მისი, ასე ვთქვათ, მან ასე დაინახა, რომ გადარჩენა, სახელისუფლებო კეთილდღეობის გადარჩენა, ერთადერთი რუსეთთან ურთიერთობის გაბმაში და ფლირტაობაშია. და მიდის კიდეც ეს ფლირტი. პუტინზე უსაუბრია თქვენთან მას როდესმე? ნუ რაღაცა მომენტებში კი, მაგრამ მაინც და მაინც ბევრი არა. ახლა მე სულ იმას ამბობდა, რომ მე გავიქეცი რუსეთიდან და რომ ნახე რა ხდებოდა და საფრანგეთში იყო, ხო, სამ საქართველოს ჩამოვიდოდა. ამიტომ იქაურ პერიოდში ვისთანა ურთიერთობა და როგორ ქონდა ეს ნაკლებად ვიცი, ანუ შემიძლია გამოვდგები მე. საქართველოს უნდა ქონოდა რუსეთთან, ამაზე იყო საუბარი. აბა, რაზე იქნებოდა ბატონო მერე? როდესაც შევთანხმდით, რა უნდა გვექნა? შევთანხმდით იმაზე, რომ საქართველოს ადგილი იყო ევროკავშირში და ნატოში. და თუ ვინმე, რა ვიცი, ახლა შეიძლება ზეპირად არ გვახსოვდეს ამ თქვენ პროდიუსერს, მაგრამ 2012-16 წლების საგარეო პოლიტიკას ჩავხედოთ და ვნახოთ რა ხდებოდა ამ თვალსაზრისით. ანუ ვექტორი საით იყო, წარმატებები საით იყო, ის ასოცირების შეთანხმება, ნატოსთან უპრეცედენტოდ სერიოზული ურთიერთობები, ირაკლი ალასანია, გახსოვთ რა თემასაც, ასე ვთქვათ, შეეწირა პირობითად, რომ ეს საფრანგეთთან რაღაც თავდაცვის მნიშვნელოვანი ამბები, ხო, საჰაერო თავდაცვის საკითხებზე იქ იყო და მაშინ ატყდა აქ ამბავი. ეგ არ იყო მიზეზი, ეგ საბაბი იყო. მაგრამ ჩვენ დავსვით მასთან ძალიან მტკიცე პირობა, რომ ნუ ალასანი აღარ არის თავდაცვის მინისტრი, ვინც არის, იმან უნდა დაასრულოს ეს საქმე. და ის საქმე დასრულდა. ისევე როგორც ნატოსთან ურთიერთობა, ისევე როგორც, არ ვიცი, წინსვლა მიმართულებით, შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის სერიოზული წინსვლა იყო ასევე. ამიტომ კი, რა თქმა უნდა, ასე იყო. მაგრამ ეს ყველაფერი, რომ ესე იგი მიუღებელი და დაუშვებელი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ევროპა და ამერიკა ნიშნავს ძალაუფლების, ხელისუფლების ცვალებადობას. ხარ, აღარ იქნები, ხარ, აღარ იქნები. და როგორც კი ხელისუფლებაში ყოფი, ჩაიდენ იმდენ რამეს. ეს ძალაუფლების შენარჩუნების დიდი ხნით სურვილი აღმოჩნდა მისთვის ასეთ გადამწყვეტი, რომ ხელისუფლება დაუპირისპირა, ქვეყანა დაუპირისპირა დასავლეთს და ამერიკას, თუ შეიძლება აქ იყოს ზეწოლა რუსეთიდან მაგალითად. ორივეა თქო, ორივეა. ამიტომ იქნება ძალიან გამარტივება საკითხის იმის თქმა, რომ აი ზის და ელოდება მოსკოვიდან რამითებს მისცემენ და ამას აკეთებს. ეს იქნება გამარტივება პრობლემის, იმიტომ რომ ამის გაკეთება ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, ხო? თუ არის, ასე ვთქვათ, მიბმული მარიონეტად. მაგრამ ჩვენ აქ მეორე პრობლემაც გვაქვს და ეს არ უნდა გამოგჩეს მხედველობიდან.
ეს პრობლემა არის არა მარტო მისი, არამედ სხვა ადამიანების, ეს უკვე აი ეგზისტენციალური პრობლემა, რომ თუ ხელისუფლებას განშორდნენ, ესე იგი ყველაფერს განშორდებიან. ესე იგი ყველაფერი შეიძლება ჩამოექცეთ. Და ეს განსაკუთრებით დიდი პრობლემაა იმ ადამიანებისთვის, ვისაც თავისი ფეხებით, თავისი ხელებით, თავისი ქმედების საქმიანობით არ მიუღწევია რამე პოლიტიკური წარმატებისთვის. Და ვინც ივანიშვილმა ამოწია სადღაციდან დასვა, აქედან ამოწია დასვა. Და ეხლა ვაიმე, ის თუ აღარ იქნება, ხო, არაფერი აღარ დარჩება მათგან. ხო, არაფერი არ ამაგრებს. ამიტომ ესაა პრობლემა. ეხლა ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია და ეს საზოგადოებამ კარგად უნდა გავაცნობიეროთ, რასთან გვაქვს საქმე, მაგრამ ამასავეში კიდევ ემეორება. არ უნდა მივცეთ საშუალება ოცნებას, რომ მთლიანად ჩვენი ყურადღება გადაიტანოს ამ საკითხებზე. იმიტომ რატო ჩათვალეს მათ, რომ არჩევნებში ძალიან დიდი პრობლემა ექნებოდათ? იმიტომ რომ მაგალითად ლელომ ძალიან კონკრეტული არგუმენტებით, ფაქტებით, რიცხვებით, არ ვიცი ყველაფრით, დაასაბუთა, რომ ამ ქვეყანაში შესაძლებელია სწრაფი ეკონომიკური წინსვლა. Უბრალოდ ამას ჭირდება მართლა თავისუფალი თავისუფლება ბიზნესის. აი ეს ამ თემებისთვის დრო ის შეჭამა სიმწიფე. ხო და ამიტომ პენსია შეიძლება იყოს 1000 ლარი. სტუდენტებს შეიძლება კონდეთ დასაქმება. ძალიან კონკრეტულია. ცემენ ამაზე ვეღარ ლაპარაკობ. ხო და ხო და უყურე კურს გიცულო. ახლა შეხედეთ, ამიტომ ამბობ. ცხოვრება ასეა. ნებისმიერ სხვა შემვითარებაში ჩვენ გვიწევს ერთდროულად მოკლევადიანზე, გრძელვადიანზე, დღეს სახლში რომ იბრძანდებით, თუ პური არ არის სახლში, პურს დაუწებ ძებნას, აბარასიზავ. მაგრამ ამის გამო გავიწყდება ის, რომ ხვალ ბავშვის სკოლაშია წასასვლელი და იმას რამე ჭირდება და ზეგ სადღაც ხარ წასასვლელი. ჩვენ რა შეჯამებისკენ წავიდეთ, პრეზიდენტი უკვე სენისკენ მიემართება, მაინტერესებს თქვენი აზრით, ეს ხელისუფლება წამსვლელი არის რეპრესიებზე? რეპრესიებზე წასულია. წასულია ფსიქოლოგიურზე. კიდევ მიმეორებ. ნუ შევიყვანთ ერთმანეთს შეცდომაში, რომ ეს არის რაზეც წამსვლები არიან. მეტზე არიან წამსვლელი. კი, ეს ასეა. მაგრამ ამით არაფერი არ გამოუვათ. რაც მეტზე წავლენ, მით მეტად დაენარცხებიან ძირს იმ არჩევნებზე, რომელიც აუცილებლად იქნება და არა მათი კარნახით, არამედ საზოგადოების კარნახით. მათ უნდათ, რომ არჩევნებამდე ჩვენ ვიფოფხდეთ და აღარაფერს წარმოვადგენდეთ, თავად მოუწევთ იქ ისე მიფოფხება, რომ იმ არჩევნებით საკონსტიტუციო უმრავლესობა თავისთვის რომ უნდათ, რას მიიღებენ ნახავთ. შეიძლება რომ არჩევნებამდე არ მივიდეს პროცესი, მაგალითად სააკაშვილმა თქვა, რომ აზრი არ აქვს არჩევნებსო და მოდი მანამდე სააკაშვილია მანამდე ხანი არ აქვს აზრი და რას ლაპარაკობს, ამიტომ ნაკლებად მაინტერესებს. თქვენ რას ფიქრობთ, შეიძლება რომ არ მივიდეს პროცესი არჩევნამდე თუ ასე გაგრძელდება? იცით რა, შეუძლებელი, არჩევნების გარეშე არაფერი არ ხდება და კონსტიტუციაში წერია, რომ ის არჩევნები უნდა ჩატარდეს და იმ არჩევნების გარეშე ხელისუფლება ვერ იარსებებს, ვერ ძველი და ვერც ახალი. ამიტომ რაღაცა და უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ რა საპარლამენტო მმართველობის პროცესში ჩვენ არ ყავს პრეზიდენტი, რომ მიაწვე აიძულო რომ გადადგეს და რომ გადადგება, ეგრევე ინიშნება არჩევნები თვენ ნახევარში, რომელსაც ახალი ხელისუფლება მოყვება, იმიტომ რომ პრეზიდენტია დამოკიდებული ხელისუფლება. ჩვენ შემთხვევაში ხელისუფლება დამოკიდებულია საპარლამენტო უმრავლესობის კონფიგურაციაზე. ამიტომ საპარლამენტო უმრავლესობა თუ არ შეიცვალა, ისე მთავრობამ ჩაატაროს არჩევნები, იმიტომ გააყალბებს მაინც ივანი. გავიგე კაცო, ნეტა გუშინწინვე ასე ყოფილიყო, სურვილები და ოცნებები კარგია. ეს დროებით თავრობა ვინ უნდა შექმნას? მე და შენ გამოვალდავით ხო ჩვენ ვართო? ანუ პარლამენტის 76-მა ხელმა უნდა მიცეს ლეგიტიმაცია იმას. ხო და ახლა თუ ვინმეს ეს ჯადოსნური ის აქვს ჯოხი ხელში, რომ ის 83 რომელიც აქეთ კამკანონს აძლევს ხმას, წამოვა ხვალ და იმ თავრობას მიცევს ხმას პროტესტების ფონზე და რაც გინდა იმას, ხო იცით რა, ესეთი ზეპირი საუბრები, რომ აი რომ მივაწვევით, აბა რას იზავენ? რას იზავენ? წავლენ იმ პარლამენტიდან საერთოდ. გააქროს იმათ იმ პარლამენტიდან, რამა იმამე კარგავს მათზე კონტროლს? ანუ რას იზავენ რა რაღაცა ვითარებაში? ხო ეგრე არ კიდე გეუბნებით, ეს საპარლამენტო მართველობის ეს შეგნებულად ჩადებული პროცესია, იმიტომ რომ საპარლამენტო მართველობის დროს უმრავლესობები იცვლება, მაგრამ ისე მარტივი არ არის საქმე. აი შევარნაძეს მიადგებოდა ხალ გადადექი, გამსახურდიას მიადგა, საერთოდ გადადექი, უნდა გავაუქმოთ საპრეზიდენტო ინსტიტუტი. რატო? იმიტომ რომ იმ კონკრეტულ ერთ ადამიანს თუ მიიყვან იქამდე, შევარნაძე მივიდა ხო აქამდე და გადადგა. და ამიტომ დაინიშნა არჩევნები და ხელისუფლება შეიცვალა, იმიტომ რომ ეს უკავშირდება ერთი კაცის ის არის აღმასრულებელი მეთაური. საპარლამენტო მოდელში, პარლამენტში შიგნით უმრავლესობის გარეშე ვერც ტექნიკური იქნება, ვერც კოალიციური, ვერც ახალი, ვერც ძველი. ამასობაში არჩევნებამდე, ლეგიტიმურ არჩევნებამდე დარჩენილია ის, რომ რაც დარჩენილია. კიდევ გეუბნებით, ჩვენ არ უნდა გვაჯობოს ჭკუაში ამ კაცმა და ამ ხალხმა, რომლებმაც დღეს გამართეს ეს ბრძოლა იმისთვის, რომ მახეები დააგონ დღეს. ჩვენ ამ ბრძოლას უნდა გავყვეთ, მაგრამ არა ისე როგორც ესე იგი მას უნდა, რომ გენერალური ბრძოლა გამართოს, ქუჩა ეს დისკრედიტაცია მოახდინოს,
ათასი უბედურება ჩაიდინოს. ყველაფერზე წამსვლელია, ხედავთ. ამიტომ პროტესტი უნდა იყოს მტკიცე, მაგრამ ჭკვიანური. პოლიტიკური კულმინაცია და გამოსავალი ეს უნდა დაუკავშირდეს არჩევნებს. ყველა სხვა გზით მას აქვს მანევრების მეტი საშუალება და ჩვენ შესაძლოა თუ ამ გზას ავცდით და რომელიმე ჩიხში შევყევით, იმ ჩიხში ესე იგი ჩავრჩეთ ისე რომ არჩევნებამდე მივიდეს უკვე საბჭოთა საქართველო რაღაცა რუსული დროშით. გასაგებია, მადლობა დიდი გადაცემაში სტუმრობისთვის. დავით უსუფაშვილი, ველოს წევრი იყო ჩვენი სტუმარი.